общение было существовало, но... И у нас есть большая государственная программа помощи. Განსახლების პროგრამა გულისხმობს ახალ აშენებულ და რეაბილიტირებულ სახლებში დევნილთა ჩასახლებას. ვანდელი შეხვედრის მიზანი გახლდათ ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, რომლებიც უკვე 25 წელიწადზე მეტია მუშაობენ იძულებით გადაადგილებულ პირთა ინტეგრაციის სფეროში და დაუბრუნდათ უამრავი გამოცდილება. ამ გამოცდილების გაზიარება უკრაინის მთავრობის წარმომადგენლებისათვის გამართა საკმაოდ საინტერესო დისკუსია და გამოიკვეთა ქართული გამოცდილებიდან, რომ უმნიშვნელოვანესია ხელისუფლებამ მჭიდროდ ითანამშრომლოს არასამთავრობო სექტორთან და მათ საქმიანობაში გამოიკვეთოს, რაც შეიძლება მეტი სინერგია და ერთობლივი მიდგომებით მოხდეს იძულებით გადაადგილებულ პირთა სოციალურ-ეკონომიკური პრობლემების მოგვარება და მათი ინტეგრაციის ხელშეწყობა. ყველა შეტევილი, რომელიც სულს ფინის მიღება, ცდილობს როგორმე მიიღოს კარგი საცხოვრებელი პირობები, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის